Calbeton Tinastan Minda, Gadavide, Shekitwit, Calbeton Tinaris, Italian, Ukiduresat, negativ, Radkans, Hobili, COVID, vaccinații, Tina, Octa, Octavis, Sapuzuliani, Asetua, argumente, bi, Rita Zamkareps, Tavis, asta. Calton tine, ratom are vaccinas. Ძალიან ყურადღებით პირველივე დღიდან და დიდი იმედით უყურებდი იმას, რომ შეიქმნებოდა ვაქცინა და გვეშველებოდა და ეს იქნებოდა მართლა პანაცეა. Რას უფრო ჩაუღრმავდი ამას და რას უფრო დრო გავიდა, მით უფრო მეტი კითხვა დამებადა. Აი ხა დღეს თქვენ აქ ახსენეთ და თქვენ კი არა სტიგმა არის უკვე, რომ ანტივაქსერები, თურმე ანტივაქსერების ბრალია ის, რომ ადამიანების 80% საქართველოში არ უნდა ასრა. Და არიან წინააღმდეგები და ასრილი არის თუ 16000, რა ძალიან ცოტაა და აქედან უმრავლესობა არის, იმიტომ რომ სამსახურში დააწალეს. Თუმცა ეს თქვენ არ გეხება, თქვენ ებაყოფლობით ხართ. Საქმე იმაშია, რომ ვერავი ვერ გამცა პასუხები. Მაშინ მე გადმოვიღე ძალიან ძნელად მოსაპოვებელი ინსტრუქციები, რომლებიც შედგება უამრავი ფურცლებისაგან, ყველა იმ ვაქცინისა, რომელიც აქ შემოდის. Და განვიხილე ესენი, არ შეგაწყენ თავს ამის განხილვით. Უბრალოდ რამდენიმე კითხვაზე გეტყვით რა პასუხი მივიღე. Არის თუ არა გამოკვლეული მისი გავლენა ფერტილობაზე, ანუ შობადობაზე? Არა, კვლევები ჩატარებული არ არის. Არის თუ არა მუტაგენობაზე, ანუ იწვევს, გამოიწვევს თუ არა სიმახინჯეებს შემდგომში? Არ არის კვლევები ჩატარებული, ამიტომ არ ვიცი. Კანცეროგენობა, ანუ გამოიწვევს თუ არა სიმსივნეებს? Მაგაშია საქმე, კვლევები ჩატარებული არ არის. Გარდა ამისა, პირდაპირ წერია ინსტრუქციებში, რომ არ არსებობს დღესდღეობით ვაქცინა, რომელიც იქნება აღიარებული ჯანმოს ან FDF-ის მიერ. ეს რას ნიშნავს? Და იქვე წერია, რომ არის მხოლოდ ამ მხოლოდ ავტორიზებული, ანუ დაშვებული ექსტრემალურ სიტუაციაში გამოსაყენებლად. Მესამე, იქვე ინსტრუქციებში წერია, რომ ფირმა პასუხს არ აგებს არაფერზე და მთელი პასუხისგებლობა ეკისრება მხოლოდ ამ მხოლოდ ექიმს. Არაფერი არ არის ნათქვამი გართულებებზე. ეს თანდათან ახლა ჩდება. იგივე ტრომბოზების სიტუაცია, იქ არ არის აღწერილი, თუმცა დასმულია კითხვები. ინსტრუქციაში პირდაპირ წერია, რომ უნდა დაუსვას ექიმმა კითხვა. Არის ხომ არ არის ფეხმძიმედ, ან ხომ არ აპირებს დაორსულებას უახლოვეს დროს. დაიდო კვლევები, პასუხები იმისა, რომ გარკვეულ ცხოველებში, ლაბორატორიულ ცხოველებში აღმოჩნდა, რომ ფერტილობაზე მოქმედებს, ანუ შობადობაზე. Და გაფრთხილება წამოვიდა ესეთი, რომ თუ კი აპირებს ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც უნდა შვილი ყოლა, ამ ვაქცინების გაკეთებას, ყველა ვაქცინებს ეხება ეს, ახალ ვაქცინებს ელაპარაკი, ამ შემთხვევაში მან უნდა გააყინოს სპერმა. ესეთი რეკომენდაცია ეძლევათ. Ამან მე ძალიან დამაფიქრა, ისეთ მეგობრებო. Მე ჩაუღმავდი. Რომელ ვაქცინას ჰქონდა ანოტაციაში ასეთი? ანოტაციაში არ უწერიათ კვლევები დაიდო. ანოტაციაში უწერიათ ის, რომ არ არის ჩატარებული. ყველა კვლევა ვერ ჩაითვლება კვლევა, თუ იქ არ არის პოპულაცია გარკვეული. ხო, ნუ ახლა ეგ გასაგებია, შენ რასაც აღიარებ, უნდა იყოს ჯანმოს მიერ მოცემული, ან ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროსი, ან რუსთავიორის, ან იმედის ეთერში გაჟღერებული. გარდა ამისა არის უამრავი ძალიან სერიოზული კვლევა. Არა, კვლევის სანდოობას ვერც იმედი განსაზღვროს, ვერც რუსთავიორი და ვერც ერთი ტელევიზია. გარკვევით გვეუბნებიან, ფირმები არაფერს არ მალავენ. ერთი რომ იხსნიან პასუხისმგებლობას, ვერ მოვიპოვეთ ხელშეკრულება საქართველოსთან დადებული. რატომ? იმიტომ რომ ყველა ამ ფირმამ მოითხოვა იმუნიტეტი, სრული იმუნიტეტი დამკვეთი ქვეყნებისაგან. ეს მოხდა ჯერ კიდევ სექტემბერში. მაგრამ როცა სახელმწიფო იღებს პასუხისმგებლობას, იქ უნდა იყოს კარგად გაწერილი, რაში გამოიხატება. იგივე აი გარდაცვლილი გოგონას მაგალითზე ჩვენ ვნახეთ, რომ ეს არის გაურკვეველი. Მე მყავს ძალიან კარგი იურისტები, შევქმნით ორგანიზაცია, რომელიც მოწოდებულია, რომ ადამიანები დაიცვას იმ უკანონობისგან, რომელიც დღეს ვაქცინაციასთან დაკავშირებით ხდება. Ჩვენ როგორ ვიცხოვრთ, ბატონო, ესე გავაგრძელოთ ცხოვრება. Ძალიან გარკვევით არის ყოველთვის ნათქვამი, რომ ეს ვაქცინები არის კანდიდატები, არის ექსპერიმენტალური და რომ ექსპერიმენტი დამთავრდება მხოლოდ ნაწილებისთვის, რომელიც უკვე გამოყენებულია, მხოლოდ 23 წელს, ანუ 2 წლის შემდეგ. Როცა მათ უკვე მიეცემათ, ან რომელიღაცა მათგანს, რომელიც გაამართლებს, მიეცემა კვალიფიკაცია, ანუ პრეკვალიფიკაცია, ანუ დაკანონდება, ასე ვთქვათ. ეხლა არის ავტორიზაცია მიცემული, სხვადასხვა რაღაცეები არის. ყველამ შენც მათ შორის, ქალბატონო ნინა, უნდა იცოდე, რომ შენ ხარ ექსპერიმენტის ნაწილი. Როცა შენ ღებულობ მონაწილეობას ექსპერიმენტში, სახელმწიფო და ჩამტარებელი ექსპერიმენტისა ვალდებულია, რომ შენ ჩაგაყნოს ამის შესახებ საქმის კურსში. Როცა თქვენ პროპაგანდას ეწევით,
răsăt cu nezahit, informire bas, sau mhri, informire barar, informire ba, informire ba unde ai păsruli. Calton tine, zgavsi, basul fi zgavloba, șeileba, murt, hovo, sahant, tipu, tu ești gaval de buleps. Trebuie să arabi n-ar gaval de buleps, arts, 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 canoși, arari, ce-ar fi, da, med, cu atât. Arari, martiare, nina, ara. Și nu pot dar pe ulu, iar aha.